მოგესალმებით. მე ვარ გიორგი ვეფხვაძე, BI Studio-ს წარმომადგენელი. უკვე 2 წელია, რაც ფინანს გუნდმა წამოიწყო პროექტი BI Studio და ამ დროის განმავლობაში არაერთ კომპანიაში დავნერგეთ ბიზნეს ინტელიგენციის კულტურა. ამჯერად გვინდა გაგიზიაროთ წარმატების ისტორია, რომელიც შედგა BI Studio-სა და McDonald's შორის. რასაც უფრო დეტალურად ისაუბრებს McDonald's-ის ბიზნეს ანალიტიკოსი გიორგი ასათიანი. McDonald's-ი საქართველოში პირველი რესტორნის გახსნიდან 23 წელს ითვლის. დღეისათვის კი უკვე 18 რესტორნითა და 1500-მდე დასაქმებული ადამიანით ოპერირებს. ჩვენი კომპანიისთვის უმთავრესია ხარისხი და მაღალი სტანდარტი ყველა დეტალში. იქნება ეს პროდუქტი, რომელსაც მომხმარებელი იღებს, თუ ბიზნეს პროცესები, რომელზეც დგას სისტემა. კომპანიის ზრდასთან ერთად იზრდება ერთიანი და ცენტრალიზებული ანალიტიკური ხელსაწყოების საჭიროება კომპანიისთვის, რათა მიიღოს სწორი და სწრაფი ბიზნეს გადაწყვეტილებები. უკვე 1 წელზე მეტია, რაც BI Studio-სთან თანამშრომლობის შედეგად გადავედით მოსახერხებელ ინტერაქტიულ ანალიტიკურ პლატფორმაზე, რომელმაც მონაცემთა ანალიზის სასიამოვნო პროცესად აქცია. დღეს მინიმუმამდეა დაყვანილი ETL სამუშაოები და ჩვენი რესურსი მაქსიმალურად მიმართულია სიღრმისეული ანალიზისკენ. ღილაკზე თითის ერთი დაჭერით შეგვიძლია ვიმოგზავროთ კომპლექსურ სისტემაში, დავინახოთ გაყიდვების პერფორმანსი სხვადასხვა რაკურსიდან, იქნება ეს რესტორნების გეოგრაფიული გაშლა თუ სხვადასხვა არხების მიხედვით კლასიფიკაცია. მონაცემთა დამუშავების პროცესი სრულად ავტომატიზირებულია და რეპორტებში ინფორმაციის განახლება ადამიანურ რესურსს აღარ საჭიროებს. Microsoft Power BI-ის ვიზუალიზაციის ხელსაწყოები მონაცემებში მნიშვნელოვანი ინფორმაციის შემჩნევასა და სტრატეგიული გადაწყვეტილების მიღებაში გვეხმარება. რეპორტებისა და დაშბორდების ნახვა ნებისმიერ დროსა და ადგილასაა შესაძლებელი ნებისმიერი მოწყობილობიდან. მონაცემებში მნიშვნელოვანი გადახრის შემთხვევაში კი მომენტალურად ვიღებ შეტყობინებას, რაც დღისიერი რეაგირების საშუალებას გვაძლევს. BI Studio არის პროფესიონალებით დაკომპლექტებული გუნდი, რომელთან მუშაობა არის მარტივი და საინტერესო პროცესი. ჩვენს თანამშრომლობაში გამოცდილების, იდეებისა და ხედვების გაზიარება არის განგრძობითი პროცესი და თითოეული პროექტის შემადგენელი უმნიშვნელოვანესი ნაწილი.